მცდელობა არის ასევე რეჟიმის მიერ, რომ ხალხი მიაჩვიოს იმ მომავალს, რომელიც იქნება იზოლაციაში, ვიზა ლიბერალიზაციის გარეშე. მცდელობა არის ასევე, რომ პასუხისგებლობა გადაიტანონ ევროპაზე, ვითომც ისინი გვსჯიან, არავის არ სჯის ევროპა გარდა გარკვეულ პიროვნებებს, როცა სანქციები არის გამოცხადებული, ინდივიდუალური სანქციები. ეს არის კიდევ დაშინების ნაწილი, დაშინების კამპანიის ნაწილი, რომ ყველაფერს დაკარგავთ. დაწყებული არის როგორც კამპანია. ეს არ მოდის იქიდან, არც ბრიუსელიდან, არც ერთ ევროპულ დედაქალაქიდან, მოდის თბილისიდან, მოდის ამ რეჟიმიდან, რომლის მიზანი არის, რომ შეწყდეს სწორედ ვიზა ლიბერალიზაცია. ეს მოყვება მათ მოქმედებებს. მიზანი არის, რომ საქართველო იყოს მთლიანად იზოლირებული თავისი ევროპელი ან ამერიკელი პარტნიორებისგან და აღმოჩნდეს მარტო დაუცველი, მისი დამოუკიდებლობა ფეხქვეშ გათელილი რუსეთის მისი სხვადასხვა განზრახების ქვეშ.